საღამოშვიდობის და ბავშვებო. ერთი ორი წუთი ახლა თქვენ შეგიძლია თუ თქვენი მიკროფონები ჩავწოთ და. საღამოშვიდობის და მამა. იცოცხლეთ, გაიხარეთ ბავშვებო, საღამოშვიდობით. ერთმა მშვიდობა მოგცეთ უყვარლასთან. დავიწყოთ აბა ნანელა ჩვენი შეხვედრა. ნახოთ რა გამოვა. ჩემი ხმა იმედია რომ ყველას კარგად გესმით. მან თავი დამიქნიათ, აი პატარა გოგონა მიქნებს თავს. კარგი. რა ვიცი, აი რაც გამოვიდა დღევანდელისთვის ეს არის, ვინც შევძელით რომ დაგემატებინა და თვითონაც დამატებულიყო, რაღაცნაირად შემოვიდა და შემდეგისთვის შეიძლება სხვებმაც მოახერხონ, ზოგს რაღაც გაურკვევლობა ჰქონდა და ჩვენთვისაც ძალიან ძნელია ამდენი ადამიანის ერთდროულად რაღაცა ყურადღების მიქცევა. ერთი სათხოვარი მექნება ყველასთან, ბავშვებთანაც და შეიძლება მშობლებთანაც, რომ საერთოდ ჩვენი ყოველი შეხვედრის დროს კარგი იქნება, რომ ჩვენ გულში ვილოცოთ ხოლმე, აი თვითონ გაკვეთილის მსვლელობის დროს ერთხელ ორჯერ მაინც რო თქვას თითოეულმა, უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო შემიწყალე მოცოდვით. ან ყოვლად წმინდა ღვთისმშობელო შეგვეწიენ და გვაცხოვნენ ჩვენ. შეიძლება ასეც ილოცოს, რომ აი ამ ლოცვაზე დგას, ესე იგი, ჩვენი შეხვედრის ავკარგიანობა, როგორი გამოვა ეს შეხვედრა. კარგი, თაბა მე ახლა ერთი ორ ბავშვს ჩავრთავ იმისათვის, რომ თან გამოველაპარაკო, ისე მარტო ლაპარაკი არ მიყვარს ხოლმე როგორც წესიდან. აბა მე გთხოვეთ, ესე იგი, რომ თქვენ დააწეროთ სახელზე, თქვენს ეკრანზე თქვენი სახელი და სად იმყოფებით, ესე იგი, ქალაქი ან სოფელი. აი ზოგს კიდევაც უწერია, ზოგს არ უწერია. ნუ ზოგმა მოახერხა, ზოგმა ვერ მოახერხა. აბა მოდი, ანა სტრასბურგი. ანა ჩავრთოთ, აბა საქართველოში არ არის და იქნება გავიცნოთ კიდეც. მოიცადე, ანა შეგიძლია რომ შენი ხმა ჩართო, აბა შენ უნდა ჩართო მანდ. აბა თუ მოახერხა. გამარჯობათ. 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 აბა ნიკო. არ გამორთოთ თქვენი ხმა ერთი წუთი არ გამორთოთ. აი ნიკოლოზი და რაღაცა წერია, აღარ მახსოვს. აბა ჩართეთ თქვენი. აბა გამორთული აქვს კამერა, ესე არის ვარბის. აი გაბრიელმა ჩართო თავისი მიკროფონი. კარგი. გაბრიელმა გაბრიელ, რამდენი წლის ხარ, ბიჭო? 6. გენაცვალე. ანა, თქვენ რამდენი ხარ? დაძმათი? 10-ის და 8-ის ხდება ჩემი ძმა. 10-ის და 8-ის ხდება. კარგი, მოდი დავიწყოთ. ესე დავიწყოთ საუბარი და მე გას. სხვა ბავშვებიც ჩავრთოთ მე. ეხა აქ ესწრება და 277 ბავშვი. მე წინასწარ ბავშვებო, მინდა რომ შენდობა გთხოვოთ, მაპატიეთ რომ ყველას ვერ ჩაგდავთ, ესე იგი შეუძლებელია დროიდან გამომდინარე ყველას რომ გაგესაუბროთ, მაგრამ შემდეგ შეხვედრებზე იმედია რომ სხვებსაც ჩავრთავთ. ეხლა მე მინდა ვისაუბრო, აი დიდი მარხვის წინა პერიოდში ვარ ჩვენ ბავშვებო, ეხლა დიდი მარხვა მოდის, აღდგომა მარხვა და ეხლა რო კვირადღე მოვა, ამ კვირადღეს ეწოდება საშინელი სამსჯავროს ხსენება. აი თქვენ ხო იცით ქრისტეშობა, ქრისტე რო დაიბადა ბეთლემში. ხო იცით? ქრისტე დაიბადა ბეთლემში, ესე იგი გამოქვაბულში დაიბადა, ცხოველთა ბაგაში მიაწვინეს, ანუ ღმერთმა თავი დაიმდაბლა და ადამიანად მოვიდა. პირველად მოსვლა ასეთი იყო მის. და მეორედ მოსვლა იქნება სხვაგვარ, ის მთელი თავისი დიდებით დაბრუნდება, ესე იგი და მთელი კაცობრიობა, ვისაც კი მანამდე უცხოვრია, ყველა მის წინაშე წარდგება.
დიდები, პატარები, მოხუცები, სულყველა, ესე იგი ვისაც კი, ვინც კი დაბადებულა და უცოცხლო. Და იესო ქრისტე ამ მთელ კაცობრიობას ორ ნაწილად გაყოფს ეს. Ერთს თავის მარჯვნივ დააყენებს, მეორეს თავის მარცხნივ. Აი როგორც მწყემსი გაყოფსო ცხრებს და თხებსო, აი ასე, ეხლა ნახეთ მე ერთი სურათი უნდა გაჩვენოთ და კარგად დააკვირდით, აბა. Ალბათ ან თუ გამოჩდება, ეგ მითხარით, ესე იგი. Აბა რას ხედავთ ეხლა? Ვინც ჩართული ხართ, აბა რას ხედავთ? ღმერთს, იესო ქრისტეს, იესო ქრისტეს და ცხრები და მეკეთები. ხო, ცხრები და თხები. ნახე, ქრისტესგან მარჯვენა მხარეს არიან ცხრები, მარცხენა მხარეს არიან თხები. ხო, ხო ხედავთ, ხო კარგად ჩანს ეს ყველაფერი? იახ. და ნახეთ რა ხდება ბავშვები. აი იესო ქრისტე როდესაც მეორედ დაბრუნდება, აი მთელ კაცობრიობას ასე გაყოფს ორად, ესე იგი, ზოგი მის მარჯვნივ იქნება როგორც ცხრები, ზოგი მარცხნივ როგორც თხები. ეხლა თხებსა და ცხრებს შორის რა განსხვავებაა? იცი, ერთი მთავარი განსხვავება ისაა, რომ ცხარი არის მორჩილი, თვინიერი. თხა კიდე არის ურჩი, დახტის აკეთიკი თავის ნებაზე. აი ესე განირჩევიან ადამიანების და არა მარტო ამ ნიშნით, ახლა ჩამოვთვლით რითი განირჩევიან. აი თავის მარჯვენით მყოფებს მაცხოვარი ეტყვის, რომ მოდით კურთხეულნო მამისა ჩემისანო და დაიმკვიდრეთ თქვენთვის გამზადებული სასუფეველი სათავო. ანუ მარადილ სიხარულში მოდითო. რატო ეხლა მიზესაც ეტყვის? იმიტომ რომ მშიოდაო და მაჭამეთო. ყურობ და დამალევინეთო. შიშველი ვიყავი და შემოსეთ, უცხო ვიყავი და შემიწნარეთ, საპყრობილეში ვიყავი, სავატყოფოში ვიყავი და ჩემს სანახავად მოხვედით. აი ამიტომ თქვენ მარადიული სიხარული გელოდებათო და ამით იხართ დაჯილდოებული. ეს მარჯვენით მყოფები ეტყვიან, რომ უფალო, ჩვენ როდის გნახეთ შენ ასე მდგომარეობაშიო? ან შიშველი, ან ესე იგი მშიერი, ან სავატყოფოში, ან საპყრობილეში. და უფალი ეტყვის, რომ რაც გაუკეთეთ ერთ ადამიანსო, ის მე გამიკეთეთ. აი გაჭირებული ადამიანი რომელიც და რა დაეხმარები, ღმერთი ისე ჩაგითვლის, რომ თითქოს მას დახმარებოდი, თითქოს ღმერთს დახმარებოდი. აი მაგალითად ვიღაც უცხო ადამიანი როა და დაიკარგა და ვერაფერს ვერ აგნებს და შენ დაეხმარები, ქრისტე ისე ჩაგითვლის, რომ თავად ქრისტეს დახმარებოდი. მერე მარცხენი ყოფებს ეტყვის, თქვენ წადითო ეშმაკისთვის გამზადებულ სატანჯელშიო. რადგანო შიოდაო და არ მომეციცო საჭმელიო, წყუროდა და არ დამალევინეთო, შიშველი ვიყავი და არ შემოსეთო. სავატყოფოში ვიყავი, საპყრობილეში ვიყავი და არ მოხვედით ჩემს სანახავად. ამათაც გაუკვირდებათ, როდის გნახეთო შენ უფალო ასე მდგომარეობაშიო და როდის არ მოგემსახურეთო. და უფალი ეტყვის, რომ რაც არ გაუკეთეთო ერთ ადამიანსო, ის მე არ გამიკეთეთ. და ერთნი, ანუ მარჯვენით ყოფები წავლენ მარადიულ სიხარულში და მარცხენით ყოფები წავლენ მარადიულ სატანჯელში. აი ამას, როდესაც ადამიანები ყველა ჩვენ ღვთის წინაშე წავდგებით, ეწოდება საშინელი სამსჯავრო. მოდი ახლა აი ალექსანდრე როზის ესეც შემოვიყვანოთ. აბა ჩართი, აბა ალექსანდრე შენი ალექსანდრე და აუზი საკეთია. ალექსანდრე, მოდი აბა შენ გითხარი ახლა ესეთი რაღაც. აი წარმოიდგინე ახლა, რომ არსებობდეს ასეთი ოჯახი, სადაც იყოს ასეთი ტრადიცია, რომ ყოველ საღამოთი ოჯახი იკრიბებოდეს და мама კითხულობდეს, აბა დღეს ჩვენი შვილები როგორ მოიქცნენ? დედას რო ეკითხებოდნენ. დაუშვათ, ბევრი შვილები ყავს და დედას ეკითხებიან. დედას ეკითხება мама, რომ აბა ჩემო საყვარელო მეუღლე, როგორ მოიქცნენ დღეს ჩვენი შვილები? როგორ ასაკთ? ჩვენ ხო შვილები ვართ და დაუშვათ, ზოგი ცუდად მოიქცა, ზოგი კარგად მოიქცა, ზოგმა მამის დანაბარები შეასრულა, ზოგმა არ შეასრულა. შენ როგორ ფიქრობ, ალექსანდრე? აი საღამო რო დადგება და აი ეს მაგიდის გარშემო რო შემოიკრიბებიან, ვისთვის უფრო სასიხარულო იქნება ეს? ვინც კარგად მოიქცა დღის განმავლობაში თუ ვინც ცუდად მოიქცა? ვინც კარგად მოიქცა. კარგად მოიქცა.
Ai vinț sudat moicța, șeni azrit, imas rogori ganțcova ekneva, ra ganțta ekneva. Mas ძალიან ცუდი განცდა იქნება, იმიტომ მას არ შეუსრულებია ის მას, რაც დააბა ის. არ შეუსრულებია, მას ენდომება რომ ნეტავის ეს საღამო არ დადგეს, თუ არა? მას ენდომება რომ ნეტავი ცოტა გვიან მოვიდეს ეს საღამო, რომ იმიტომ რომ იცის რომ რაღაცა ვერ იქნება მისი საქმე კარგად, ხომ არ თალია? მამა იტყვის რომ ეს რა ცუდად მოქცეულა ეს ბავშვი. კალიტათ აი მამამ დაავალა რომ შეშა დაჭეხე. Ragața is botului garețe, is ragața da sub tave. Movi da da, vigața mgaketa, vigața margaket. Modi e hlaeti surati sunda gaciunote, se egi pa la zem tavari rața. Nahet arga da gurdit. Zavid, da ești vipor. Hai, da, acuidit, racea în seclac. Ești patara bici, da? Ai hebi, rogoria, mokțont hebi. Ki? Hebi mokțont. Hoda, nahi ai rogori kargi napopia, kam heb, s-o hedat. Ki? Am napopși, bavșebo, hoćans, ro, adamians, rogor, daubariam, ხის გარშემო, როგორ შეუწამლავს, როგორ გაუფხეკავს, გაუსხლავს, ანუ მთელი წელი როგორ უშრომია და აი ნაყოფით სახეზეა, ხომ არ თალია? აი ამ ნაყოფში ბავშვებო ხო ჩანს, რომ ამ ბაღის პატრონს როგორ უშრომია მთელი წელი, ხომ არ თალია? შეიძლება ჩვენ არ ვაკვირდებოდით ის როგორ შრომობდა, მაგრამ აი ნაყოფიდან ყველაფერი უკვე გასაგებია. Magram, aba am xes shekhedet. Ak ra chans. Am xis patroni rogor mokceula mteli tseli. Ar moulia. Khoda ai nakhet upali ras mokitkhavs adamians itsit bavshebo. Rodesats meoreti dabrundeba, siqvarulis sakmeebs mokitkhavs. Ai rogor daapuram shieri. Ai shen ro gaigero vigatsa sapqobileshi khavda. Rogor mikhvedi da rogor moinakhule, rogor gaugzavne ragats amanati. Ავატყოფოში ყავდა და უშვათ როგორ მიხვედი როგორ ანუგეშე აი ამ ყველაფერს ესე იგი უფალი ადამიანებს მოკითხავს გესმით აი ამაშია საქმე და თავი ეს არის თავი ეს სიყვარული აი ამაშია მთელი საქმე მოდი ახლა რა ვქნათ იცით ერთი პატარა ვიდეო ყველამ ერთად ნახოთ და მერე უკვე შეგვიძლია სხვა ბავშვებიც ჩავრთოთ შევეკითხოთ აი ამ ვიდეოდან რა დაამახსოვრეთ აბა მოდი ყველა ერთად უყუროთ ახლა ერთ პატარა ვიდეოს. აბა ბავშვო, უბრალოდ თავი რომ დამიქნიოთ, ხმა ისმის ამ, ო ძალიან კარგი, მე ცოტა სანადავი. Мамико, დღეს ჩვენთან სტუმრად მაცხოვარი მოვა. აი ნახავ, მართლა მოვა. მან თვითონ მითხრა სიზმარში. Amico, patara bici semene zoși male vușuelot. Mamico, pehsațmeli sul da heuli, auști.
ჩემი ვაჩუკოთ მე ხომ სხვაც მაქვს. Კარგი შვილო. Ეთილო ადამიანე, ხვალ შობის დღესასწაულია. Sami dghe araperi miqamia. Khristes gulistvis maqamet. Shemodi chventan babua. Gagakharos mertmashvil. Amico, იქ ერთი ქალი პატარა ბავშვთან ერთად დგას ამ სიცივეში. Мамико, სად წავლენ ისინი ამ ყინვაში? Დარჩნენ ღამე ჩვენთან. Კარგი შვილო, დარჩნენ. Საყვარელო შვილო, იყავი ბედნიერი მთელი შენი ცხოვრების განმავლობაში. უფალო, მე კი შენ დღეს იდგელოდებოდი. მე შენთან სამჯერ მოვედი, ჩემო საყვარელო. შენ მე სამჯერ მიმიღე და ისე კარგად მიმიღე. უფალო, არ ვიცოდი და როდის მოხვედი. აი, არიცოდი და მაინც მიმიღე. Პირველად შენ ის ბიჭი კი არ გადაარჩინე, არამედ მე გადამარჩინე. როგორც მე მივიღე მაშინ ბოროტი ადამიანებისგან ჭრილობები, ასევე ამ ბავშვმა მიიღო. მადლობა ჩემო საყვარელო. უფალო, და მეორე დროდის მოხვედი. მე სულ ფანჯარაში ვიცქეროდი. და მეორედ არა ღატაკი, არამედ მე მოვედი თქვენთან. შენ მამასთან ერთად გამხმარ პურს ჭამდი. მე კი სადღესასწაულო ნამცხვარი მომართვით. და მესამედ ხომ მაინც გიცნობდი. და მესამედ მე ჩემს დედასთან ერთად თქვენთან ღამე გავათენე. ეს როგორ? ოდესღაც დედა ჩემთან ერთად მოგვიწია მეფე იროდისგან გაქცევა ეგვიპტეში. შენ მე და დედა ჩემი ხესთან გვიპოვე როგორც ეგვიპტის უდაბნოში. Და თავი შეგვაფარებინე თქვენ სახლში. Იყავი ბედნიერი საუკუნოდ, ჩემო საყვარელო. Ესე დამთავრდა ჩვენი ამბავი. Აბა ეხა გადავხედოთ შემადგენლობას და ვინმე ამოვარჩიოთ. Აბა ერთი ვის უნდა რა? აი, რამდენი ბავშვები ჩანან ერთ ეკრანზე, აი. თაი არ ვაწერია, აბა ერთი ჩართეთ. აი, სადე გამექცა სადღაც. წავიდა. ისე სწრაფად იცლება ყველაფერი, რომ ვერ ვასწერ. Амаზე. Აბა რომელი ხარ?
მანა მოვალი შუბი და მატერია ჩემი დღეშენი თვალსამოსია. აი ძალიან ერთი წუთი. რა ქვია შენ სახელი? გურამ ვალიშვილი. გურამი ქვია? ია. აბა შენ რა დაგამახსოვრდა აქედან რა გაიგე ერთი მითხარ. მე დამახსოვრდა რომ ვისაც დავეხმარებით, ვისაც დავეხმარებით, ჩვენ ვეხმარებით, რომელიც ჩვენ მაგალითად თუ დავეხმარებით გაჭირვებულს, ქუჩაში ვეხმარებით ღმერთს. ღმერთს და კიდევ ან ვინც არ უნდა იყოს, ყველას მაინც უნდა დავეხმაროთ. ყველას უნდა დავეხმაროთ, კი ბატონო. კარგი. აბა გიორგი მათიაშვილი რო აწერია შენ რას გეტ? ჩართეთ აბა თქვენი მიკროფონი. შენ რა დაგამახსოვრდა? აბა თე არ ვაწერია, ბევრი ბავშვები რო ერთად წედა. ჩართეთ აბა ბიჭებო თქვენი მიკროფონი. აბა, ვერა დაგამახსოვრდეთ. სადა ხარ? საიდან ვიყურებთ? ბაკურიანიდან. ბაკურიანიდან. ცოტა თოვლი წამოგვიღეთ, რომ წამოხვათ. ვერა დაგამახსოვრდეთ, აბა? სიკეთე. მე დამამახსოვრდა ის, რომ ყოველ ადამიანს როცა ტკივა და როცა გაჭირვებულ ადამიანს ეხმარები, უფალსაც ეხმარები. კი ბატონო, აი მე რო თავში ვთქვი, აბა ერთ რამეს დააგვირდით ახლა ბავშვებო. მე რო თავიდან ვთქვი, რომ უფალი ან თავის მარჯვნივ დაგვაყენებს, ან თავის მარცხნივ მეთქვი, ხო გახსოვთ? დიახ. თქვენ ახლა დედმამიშვილები ხართ ოთხივენი? დედაშვილები. აი ახლა წარმოიდგინეთ ერთი ესეთი რაღაც, აი მშობლებმა რო გითხრან, რომ ბავშვებო, ახლა თოლში რო გახვალთ, საგუნდაოთ, მათ ხო ცივა ბაკურიანში? ია. რო გითხრათ, რომ ორმა ქუდი დაიფარეთ, ორმა არ დაიფაროთო. ეგრე აკეთებენ თუ ოთხივეს გეუბნებიან დაიფარეთ და ისე გადით? ოთხივეს. ოთხივეს გეუბნებიან. აი ნახე მშობელი ხო არ გარჩათ, ესე იგი, ხო? ოთხივეს გეუბნებათ, რომ ქუდები დაიფარეთ და ეგრე გადით, რომ არ გაცივდეთ. ეხლა მაგალითად ორმა თქვენგანმა რო არ დაიფაროს ქუდი და ორმა დაიფაროს და რო გაცივდეთ, ვისი ბრალი იქნება მშობლის? არა, ჩვენი მომავალს, ჩვენი იმიტომ რომ არ მოუსმინით. ხო და შენგენაცვალე რა ქვია სახელი? ანდრია. ანდრია, ნახე უყურე მეც მაგის თქმა მინდა. უფალი ჩვენ ყველას გეუბნება რომ შვილო, აი ასე და ასე მოიქეცი, გაჭირებულს დაეხმარე, მშიერი დააყურე, საპყრობილეში მოინახული ადამიანი და შენ ჩემს მარჯვნივ დადგები. და ვინ არ დადგება უფლის მარჯვნივ შენი აზრით? ბოროტი ადამიანი, რომელიც ადამიანებს ცემს და არ ეცოდება. ანუ ვინც უფალს არ მოუსმენს, ხო მართალია? აი წარმოიდგინე რომ უფალი იგივეს გეუბნება როგორც მშობელი გეუბნება რომ ქუდი დაიფარეო, რო არ გაცივდე და ჯანმრთელი იყო, უფალი გეუბნება რომ აი შვილო, ღვთის მცნება შეასრულე და შენ კარგად იქნები. ეხლა მაგალითად ორი ბავშვი თუ ქუდს დაიფარებს და ჯანმრთელად იქნება და სხვა დროსაც გავა თოვში საგუნდაოდ, ორი თუ არ დაიფარებს და გაცივდება, ვინც დააბრალოს? თავის თავს დააბრალებს, სხვა სხვა ვერავის, ხო მართალია? ხო და აი ამაშია საქმე, ესე იგი რა უფლის მარჯვნივ დავდგებით თუ მარცხნივ, ეს ჩვენზეა დამოკიდებული. შენ ირჩევ ახლა. აი მაგალითად გლახაკს რო გვერდით ჩაული გაჭირებულ ადამიანს, შენზე არ არის დამოკიდებული ხელს ჯიბეში ჩაიყობ და დაეხმარები თუ არ დაეხმარები? ხო შენზეა დამოკიდებული. მაგალითად კაცა გაიგე რომ შენი ნათესავი ავად გახდა, შენ შეგიძლია რომ დაჯდე ტრანსპორტში და მიხვიდე საავადმყოფოში ან სახლში მიხვიდე სანახავად, ხო შენზეა დამოკიდებული? ია. აი ნახეთ რა ხდება. რასაც ჩვენ აქ მივიღებთ გადაწყვეტილებას, რა არჩევანსაც გავაკეთებთ, მერე ან მარჯვნივ დავდგებით, ან მარცხნივ. ეს ჩვენზეა დამოკიდებული. არჩევანი ჩვენზეა, გესმით? ადამიანი აკეთებს ამ არჩევანს. აი ამაშია მთელი ამბავი.
Aba modi, Gabrieli da Demetre ჩავრთოთ ერთი, ერთ წითელი რო აცია და ერთ ლურჯი. Aba თქვენი ხმა ჩართეთ ერთი, გაგვაგონეთ. Მადლობა ბავშვებო. Აკურიანში, აბა. Კუთაისში. Bebia, aba, mad rogor chamoida es ambavi, razet vilaparaket, aba rogor gaiget. Tkvens videoebs uqurebdit da zalyan mogetsa. Ai tsegan rasats uqura, is video. Ai tsegaro, tsegaro uqurat. Sha romeli khar, Demetre tu Gabriel? Gabriel. Aba, shen ra gaigi, aba. I videodan gaige ro adamiashs vekhmarebit, gmetsats vekhmarebit. Is bavshebi როსცემდნე ბოროტი ბავშვები რა იყვნენ? ესე იგი ისინი გმერცე მაღლადგი დგან. აბა, აბა დემეტრემ რა გაიგო? ის გავიგე რომ ადამიანმა ცუდი რომ არ გააკეთოს. ცუდი რომ არ გააკეთოს, ეგ გაიგე, კი ბატონო. ის ბავში, ის ბავში თუმე იყო ღმერთი. ხო, ღმერთი აი თითოეული ადამიანის დახმარებას ისე ჩაგიტვის. მოხუცის ღმერთი და იმ ქალის პატარა შვილიც იყო ღმერთი. ხო, აი ღმერთი ეგრე ჩაგიტვის თითოეულ ადამიანს რომ დაეხმარები, უფალი ისე ჩაგიტვის რომ თითქოს მას დახმარებოდი. აი ამაშია მთელი ამბა. აბა მოდი ელენე როა თბილისში ესე ჩავრთოთ, აბა ელენე რას ბეთქი, აბა? დიახ. აბა შენ გითხარი რა? ჩემი აზრით მას ღმერთი ყველგან არის მას. ღმერთი ყველგან არის და ყველაფერს ხედავს. აი თუ გქონია ცხოვრებაში ვინმე გაჭირებული ყოფილი ან ვინმე ჩვენ თქვენი დახმარებას დომებია და თქვენ დახმარებოდით ან არ დახმარებოდით მას, მე გაჭირებულებს რომ ხედავ ხოლმე ყოველთვის ვეხმარებ. ყოველთვის ახმარები, ძალიან კარგია. აბა დათა, ანა და მათე ბოჭორი შვილები, თქვენ რას დაამატეთ? ეი, ჩვენ როცა გაჭირვებულს ხედავთ, მაშინ ვეხმარებით. სად არის? ის გავდეთ რომ როცა ადამიანს ცემე და ბოროტები ქვეშ შესვლიან არამეს ი ანუ ჩვენ რო ეხმარებით იგივე არის ღმერთს მე ვეხმარებით. ღმერთს ვეხმარებით, ხო? ღმერთს კი არ ჭირდება, თან ეხა რას დავაკვირდეთ ბავშვებო? ღმერთი უძლური კი არ არის, ჩვენი დახმარება სჭირდებოდეს. მაგრამ ღმერთს უნდა რომ ჩვენ ისეთი გულმოწყალეები ვიყოთ, რომ ყველას დახმარება გვინდოდეს, გესმით? თორე ღმერთს კი არაფერი შეემატება ჩვენი დახმარებით. აი ამაშია საქმე. კარგი. მოდი ახლა რა ვქნათ, იცი? რა უკვე მე კიდევ ერთხელ ბავშვებო შენდობას გთხოვთ, რომ ყველა შეიძლება ვერც დაგინახოთ, აქ რამდენიმე ეკრანია, ესე იგი და ყველა არ ჩანს, თუ არ გადავიდა სხვა ეკრანზე. მაგრამ აბა აი გაბრიელი როა თბილისში ერთი ხელს იწევდა და ჩართი აბა გაბრიელი შენ. ვისაც უცხოთ მოკრავ ხოლმე თვალს ეგარ. გაგიმარჯოს გაბრიელი, იცოცხლე. როგორ ბრძანდებით? მადლობა ღმერთს, არა გვიშავს. აი თქვა რომ გიყურებთ და გელაპარაკებით კარგად. ბავშვებთან როცა ვარ, კარგად ვარ. ბავშვებიც ისა ვარ მეც და ეთქობა მაგით. მე გავიგე ის რომ ჩვენ რო ვეხმარებით, ანუ ჩვენ რო მაგალითად ცუცს ვაკეთებთ, ღმერთი იმ ცუცს ისევ ჩვენ შეგვახვედრებს ცხოვრებაში და კარგს რო გააკეთებს ადამიანი იმ კარგს ისევ შეგვახვედრებს ცხოვრებაში. ო, კარგი, კარგი ბიჭი ხარ. სახელი მოიცადე, რა ქვია, დამავიწყდი. გაბრიელი, კარგი ბიჭი. მოდი ახლა რა ვქნათ, იცი ბავშვებო? ერთი პატარა ვიდეოც ნახოთ. მე გთავაზობთ, რომ ესეთი კონკურსი ჩავატაროთ, ესე იგი. გიყვართ კონკურსები? დიახ. კონკურსი ჩავატაროთ. მე ახლა თქვენ ვიდეოს გაყურებინებთ. მერე თქვენ გამოგიგზავნით. ესე იგი,
აი ამ გვერდზე სადაც თქვენ ხართ დამატებული Facebook-ის ჯგუფს გულისხმობ. გამოგზავნე ერთ პატარა სურათს, სადაც არის 6 შეკითხვა. ხო და ვინც პირველი გასცემს ამ შეკითხვებზე პასუხს, გამარჯვებულიც ის იყოს. ყველას ერთნაირი შანსი აქვს ამ შემთხვევაში, ეგრე არ არის? კარგი, მოდი აბა ერთი ვიდეო ნახოთ და თქვენ რასაც ვიდეოში მოიცმენთ, ესადეთ რომ დაიმახსოვროთ. თანაირად იმ შეკითხვებს ვერ გასცემ პასუხს. აბა ჯერ ვიდეო ნახოთ და მერე ვილაპარაკოთ დანარჩენს. აბა ყურადღებით იყავით. ხმა ხო ისმის გაბრიელი? დიახ. ჭიანჭველა, რომელიც ბალახში დაფუსფუსებს, ვერ გრძნობს თხების მზერას, რომლებიც ბალახს ძოვენ და თავზე დახურებენ. მსგავსადვე, ადამიანებიც ვერ გრძნობენ უთვალავი რაოდენობის ზეციურ არსებათა მზერას, რომლებიც ცხოვრების გზაზე ჩვენს ყოველ ნაბიჯს აკვირდებიან. იყო ერთი კაცი, რომელიც მიჩვეული იყო ქურდობას. მას და მის ოჯახს არაფერი აკლდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, არ შეეძლო რომ რამე არ მოეპარა. რომ დაგიჭირან ქურდობაზე, ხომ ძალიან შევრცხვებით ხალხის თვალში. წავედი მე და მალე დავბრუნდები. მამიკო, მამიკო, მეც წამიყვანე. არა შვილო, შენთვის იქ არ შეიძლება წასვლა. წამიყვანე. წამიყვანე. კარგი შვილო, ერთად წავიდეთ. შვილო, აქ დამელოდე. ხორბალი უნდა გამოვართვა ჩვენს მეზობელს. გავიწყდა. სულ მარცხნივ და მარჯვნივ რომ იყურებოდი? არა შვილო, უბრალოდ არ მინდოდა ვინმეს რომ დავენა. მამიკო, და ზევით რატომ არ იხედებოდი? ზევით რატომ უნდა ამეხედა შვილო? მამიკო, მარტო როგორ იქნებოდი? ღმერთი ხომ ზევიდან გვიყურებს. ახლავე დავბრუნდები შვილო. რა მოხდა? დაგინახე ეს? აი ხომ გეუბნებოდი, რა მოხდა? მეტი არასოდეს მოვიპარა. ზეციური თვალისგან რა დაიმალება? ჭეშმარიტად. ადამიანს არ შეუძლია ღვთისგან ფარულად და დაუსჯელად მოიპაროს რამე,
რადგან ხვთვის ყოვლის მხედველი თვალისგან არაფერი იმალება ამ ქვეყნად. მაგრამ თუ მაინც ცდუნება გძლევს, თვალების ზეცისკენ აღაპყარი და ხვთვის შიში იქონიე, რადგან შენ ყოველთვის მის წინაშე დგახარ. უბრძანე უფალო ცეცხლს დაწვას ჩვენი ხელები თუ კი საქურდავად გაიწევენ. უბრძანე უფალო გველებს შემოეხვიონ ჩვენს ფეხებს თუ კი მოსაპარად გაემართებიან. მაგრამ უწინარეს ყოვლისა, გევედრებით, ყოვლის შემძლეო, განაშორე ჩვენს გულს სურვილი და ჩვენს სულს ფიქრი ქურდობის შესახებ. აბა ეხლა ნახოთ რა მოხდება. აბა 1-2 ბავშვი ჩავრთოთ, ესე იგი და მერე მე გთავაზობთ კონკურსს. მე ამ ვიდეოს შესახებ კითხვებს გამოგზავნე მესენჯერის ჯგუფში და ვინც პირველი უპასუხებს გამარჯვებულიც ის იქნება. კარგი, ეხლა მოდი. აბა ერეკლე და ეთო თბილისი, ყველას გეტყვით აბა. ჩვენ დაგვამახსოვრდა რომ ის რომ იპარავდა ის კაცი იმ გოგონ შეახსენა რომ ღმერთი ყოველთვის უყურებს რაც არ უნდა ქნა ან რომ დაემალო ყოველთვის გიყურებს. კი ბატონო. ეთო შენ რას გეტყვი საყარელ? იმას გეტყვით რომ ქურდობა არ შეიძლება დედამიწაზე უამრავი ადამიანი იპარავს ქულებს. და ვამში ჩართვამ და მაგის გამო შეხეში ხდებიან. იმიტომ რომ ჯართვამენ და თვითონ უნდა ისოვონ ფული. პატიოსნაც უნდა ისროვონ. კი ბატონო. კარგი, კარგი ბიჭი და გოგო ხარ, აბა თქვენგანაც. აბა მოდი კიდე მოძებნოთ ვინ. დრო ძალიან ცოტა გვაქვს, მაგრამ რა უყოთ. აბა, ერთი წუთი ძალიან. გაბრიელ ილურიძე, აბა შენ რას გეტყვი? შენ რამდენი წლის ხარ? 12. თქვენგანაც არის. შენ რა დაგამა, აი ყველაზე მეტად გულში რა მოგხვდა, რა მოგეწონა ყველაზე მეტად? ყველაზე მეტად მომეწონა რომ როდესაც მისმა შვილმა უთხრა რომ ზეცაში ღმერთი ყოველას ხედავდა, მაშინ ამ კაცმა მიხვდა რომ უნდა გაჩერებულიყო და აღარადროს ექურდა. კი ბატონო, ღმერთი ზეცი ურთვას რა დაემალებაო, არა? გაბრიელ, ღმერთი ხო ყველგან ხედავს, ნახე სოლომონიცი რას ამბობს. უფლის თვალწინა კაცის გზები და მის ყოველ ნაბიჯს აპირდება. აი ჩვენ ხო ხანდახან გონია რომ ვერავინ არ ხედავს, მაგრამ ჩვენ აი როგორც ხელის გულზე რო პატარა ჭიანჭველა დადიოდა, შენ ხო დავინახავთ სადაც. აი ამაზე უფრო კარგად ხედავს ღმერთი ჩვენს გულში რა ხდება, რას ვაკეთებ, თვითონ ნაბიჯ ხედავს. ამიტომ დიდი სიფრთხილეა საჭირო. მადლობა გაბრიელ, იცოცხლე. აბა 1-2 ბავშვიც ნახოთ აბა. აბა ელენე და მარიამი. სად ახართ, სად დაიკარგეთ? აბა ჩართეთ თქვენი. გამარჯობა, დაგულაცეთ მამაო. ცოტა გაგახაროთ ღმერთმა, იცოცხლეთ. აბა თქვენ რა, აი ყველაზე მეტად რა დაგამახსოვრდათ აქედან, რა მოგეწონათ? ზეცი თვალს არაფერი არ დაემალება. ჩვენ სადაც არ უნდა მივდიოდეთ, უფალი ყველგან ხედავს. ამიტომ ჩვენ როგორ ჯობია რომ მოვიქცეთ, ამ ამიტომ ჯობია რომ ისეთი არაფერი ჩავიდინოთ, რომ ღმერთს ეწყინოს. აი შენგენაცვალე, ხო და ვეცადოთ რომ ეგრე მოვიქცეთ. მაინც თუ რაღაც მოხდა ისეთი და ჩავიდინეთ, მერე რა ვქნათ? ხო ადამიანები ვართ ყველანი. მერე უნდა მოვინანიოთ. მერე უნდა მოვინანიოთ. სინანოს ძალიან დიდი ძალა აქვს. ელენე რომელი ხართ? მე. შენ ხარ აბა მარიკო, შენ რას გეტყვი? მე დამამახსოვრდა რომ კაცმა რო მამამ რო წაიყვანა ბავშვი, მამამ მოიპარა
იქურდა და მერე ბავშვმა უთხრა რომ მამიკოვო შენ არ დაგავიწყდეს აქეთ იქით რატომ იყურებიო და ზეცაში რატომ არ იყურებიო არ დაგავიწყდეს რომ ზეციდან უფალი გვიყურებსო ზეციდან უფალი გვიყურებსო ანუ ნახე რა გააკეთა ამ პატარა თქვენმა ნაირმა საყვარელმა გოგონამ რა გააკეთა იცი მარიამ თავის მამას სინდისი გაუღვიძა სინდისი გაუღვიძა მამის სინდის ეძინა სინდისი იცი რა არის აი მაგალითად მეზობელს დახმარება ჭირდება და მე მეზარება რომ დაეხმარო სინდისი შიგნიდან მეუბნება რომ რატო გეზარება ადექი დაეხმარე იქნებ როგორ უწის აი სინდისი ამას მეუბნება ან მაგალითად რაღაცა მივდივარ რომ ვიღაცა მაწყენინდა და შური უნდა ვიძიო სინდისი აქაც მეწინააღმდეგება და მეუბნება რომ არ გააკეთო ეგ არ არის საფრთხე საქმე აი აქ მეწინააღმდეგება მე თუ სინდის დაუჯერებ მაშინ ჩემი გული იქნება დამშვიდებული და გახარებული და თუ სინდის არ დაუჯერებ მაშინ ყოველთვის ჩემი გული აფორიაქებული იქნება მე პირადად ვიმემ რომ კითხოს ბედნიერება რა არის ამ ქვეყანაზე ვეტყვი რომ აი დამშვიდებული სინდისია ყველაზე დიდი ბედნიერება აი ვალი რომ მოხდილი გაქვს ყველას წინაშე ესმის აი ვალი რომ მოხდილი გაქვს და პირნათლად რო გაქვს შესრულებული რაღაც საქმე და მარა თუ რამე შეგეშალა როიტყვი რომ მაპატიეთ აი ეს ვეღარ შევძელი და შემინდეთ მაპატიეთ აი ესეთი გულწრფელი რო ხარ მაშინ არის სინდისი დამშვიდებული და ადამიანი კი ბედნიერი დიდი მადლობა კუდრაჭებო რომ თქვენი აზრი გამოხატეთ კარგი თავა ერთიც ნახოთ და მერე უნდა დაგემშვიდობოთ თორე 9 საათზე სხვა ჩართვა იწყება ბავშვებო და უნდა მაპატიეთ ესე იგი აბა ერთიც ნახოთ რა მოხდება აბა ნატალი შენ გითხარი რამე ნატალი და შენს მას რა ქვია კი არ ვიცი გვერდზე რო გიზდის შენი სახელი ჩორიდან ვიცი აბა ჩართე შენ შენ რას გამარჯობა თქვენ რამდენი წლისები ხართ აბა ეგეთ გითხარ მე 19 ხდები ჩემი და რუსას აბა 13 და 8. აბა თქვენ რას გეტყვით და თქვენი დავამთავროთ ესე იგი. რა დაგამახსოვდათ ყველაზე მეტად რა მოგეწონათ? მე ის მომეწონა რომ არინერვიულო, შვიდათ, რაც მართლა მოგეწონა ის გითხარ. შვილმა რომ უთხრა რომ მაღლა რატომ არიხედებიო და აი შენ გენაცვალე მერტი გაახსენა ხო აბა ვაშკაცო შენ რას გეტყვი სახელი გამახსენე აი ვიტყოდ იმას რომ ანუ რაც ანუ რა თქვა რომ გმერთი გიყურებსო ეს იმაზე იგულისხმა რომ შეიძლება ეს დანაშაულად ანუ დანაშაულზე ანუ ემოქმედა და ანუ ჯოჯოხეში წასულიყო ეგეთი ადამიანი მაგრამ იმ მე რა თუდაც ხო გენაცვალეთ დიდი მადლობა ბავშვებო ეხა მე უნდა შენდობა გთხოვოთ ესე იგი და ყველას უნდა დაგემშვიდობოთ ჩვენი დრო ამოიწურა ამითი და შენდობას ხო თუ იმე ვერ შეგამჩნიეთ და უფრო კი დრო არ მეყოლო შემემჩნიეთ თორე მე მინდა რომ ყველას გაგესაუბროთ მომავალ სამშაბათამდე დაგემშვიდობებით კეთილი სურვილი ესა ისე რა ნახვამდის დალოცილები და გახარებულები იყავით.